საფრანგეთში ქალაქ კონიაკში დაფუძნებული კომპანია ჰენესი 250 წელზე მეტი ერთ-ერთი ლიდერია კონიაკის წარმოებაში. ბრენდი 130-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი და მას შორის, რა თქმა უნდა, საქართველოშიც. ჩვენს ქვეყანაში კი ალკოჰოლური სასმელების მწარმოებლის ექსკლუზიური დისტრიბუტორი GD Alcoa. ერთგული მომხმარებლები კომპანიამ ექსკლუზიურ ვახშამზე სამედიცინო ველნეს კურორტ ბიოლში შეკრიბა. სტუმრებმა სპეციალურად მათთვის შექმნილი მენიუს დაგემონება შეძლეს პროექტის ფარგლებში, რომელსაც ჰენესი XO ოდისია აბრეშუმის გზაზე ჰქვია. სტუმრებისთვის სპეციალური მენიუ მიშლანის ფრანგმა შეფზარეულმა მოამზადა და ქართველმა შეფმა თეკუნა გაჩიჩილაძემ შექმნა. სამზარეულოში ფუსფუსია. სპეციალურ ვახშამს ორი შეფი ამზადებს. მიშლენის ვარსკვლავის მქონე ფრანგი ფანირეი და ქართველი თეკუნა გაჩეჩილაძე. კონიაკ ჰენესის გემოების პალიტრის მიხედვით 7 კერძს ამზადებენ. დავალება საკმაოდ რთულია. მწველი ცეცხლი, შოკოლადის ხავერდოვნება, პიკანტური ზღვარი, ტკბილი ნოტები და ასე შემდეგ. ეს ჰენესის კონიაკის გემოებია, რომლებსაც შეფებმა ქართული ტრადიციული სამზარეულო უნდა მოარგონ. სპეციალური ვახშამი კონიაკის მწარმოებელი ფრანგული კომპანიის პროექტის გაგრძელებაა. ჰენესი XO ოდისია აბრეშუმის გზაზე. კომპანიამ ექსკლუზიური ვახშმისთვის სტუმრები სამედიცინო ველნეს კურორტ ბიოლში შეკრიბა. ეს პროექტი არის ოდისეის შესახებ. აბრეშუმის გზა ოდისეაა და ასე იყო ბევრი საუკუნის განმავლობაში. თავად ჰენესიც ოდისეაა სხვადასხვა გემოებისა და არომატების, რომელთა შეგრძნება თითოეული ჩვენთაგანისთვის ინდივიდუალურია. სწორედ ამის მიტანა გვინდა მომხმარებლამდე. პროექტის ფარგლებში აბრეშუმის გზაზე მდებარე 7 ქვეყანაში ორი შეფი ადგენს სპეციალურ მენიუს და ეს ჰენესის გემოების შთაგონებით ხდება. გრილზე მომზადებული ბადრიჯანი შეზავებული შავი ლიმონით, ნესვით, მწიფე პომიდორი ხმელთაშუა ზღვის წყალმცენარეებით, კარამელიზებული ნიგოზი ოქროს ფურცლით. მოკლედ, ცოტა ჰენესი XO-ს არომატების პალიტრა, ცოტა ქართული ტრადიციული გემოები, შეფების გამოცდილება და კერძებიც მზადაა. ქართული და ფრანგული სამზარეულო სპეციფიკა ნამდვილად არ არის ერთი და იგივე, ამიტომ ჩემთვის ძალიან საინტერესოა. თქვენი სამზარეულო ძალიან მრავალფეროვანია და სწორედ ამაშია მისი განსაკუთრებულობა. დღეს გამოვიყენეთ ბევრი ბოსტნეული, მწვანილი, ბადრიჯანი და სუნელები. ფიქრობ, აუცილებლად დავბრუნდები საქართველოში, რათა კიდევ უფრო მეტი გემო აღმოვაჩინო. თვითონ მენიუ აგებული იყო ჰენესის ოდისეაზე და ჩვენი საქართველოს ასე ვთქვათ ინგრედიენტი იყო ნიგოზი და ამიტომ ძალიან ბევრი კერძი იყო ნიგზის გამოყენებით. თითქმის ყველა ინგრედიენტი ადგილობრივი იყო, ეს იყო თემა ზუსტად და ფრანგული ტექნიკა ადგილობრივი ინგრედიენტები. სადელი დასრულდა, შეფები თავისუფლები არიან, ანუ საღამო შედგა. თუმცა აქამდე გრძელი გზა იყო. ჯერ ვიზიტი ჰენესის საწარმოში, წარმოებისა და კონიაკის გემოების პალიტრის გაცნობა. შემდეგ კი პროდუქტების შეძენა თან ბაზარში იმისთვის, რომ ყველა კერძმა ავთენტურობა შეინარჩუნოს და თავისი ქართული სპეციფიკა არ დაკარგოს. საქართველოს პროექტის ოდისია აბრეშუმის გზაზე მხოლოდ ერთი გაჩერებაა. ახალი თავგადასავალი ჰენესისთან ერთად კიდევ გზაშია.